ყველაზე მეტად გარედან იმართებიან სწორედ ის პოლიტიკური ძალები, რომლებზეც თქვენ ფიქრობთ, რომ დამოუკიდებელნი არიან. ყველაზე მეტად ორი მთავარი პოლიტიკური ძალა იყო და დანაყოფებია მათი ხომ ორთავე იმართებოდა და იმართება დღეს გარედან. გარე ძალები ცდილობენ, რომ ქვეყანაში რომელი პოლიტიკური ძალაც არის, ეს მათი შექმნილი პოლიტიკური ძალაა და მათი გაყოფით და ერთმანეთთან დაპირისპირებით უნდა მოიყვანონ პოლიტიკური ძალები და არა ის, ვინც ქვეყანას და ხალხს სჭირდება. დღეს მთავარი ოპოზიციონერი, ვინც გონია ხალხს, ისევ იქნებ ის არის ყველაზე მეტად გარედან მართული და კეთდება ის, რომ ცვლილება უნდა შედგეს აუცილებლად და მოვა ის, ვინც ჩვენ მგონია დღეს ოპოზიცია. გამორიცხულად ვთვლი, ვისაც მიგაჩნიათ თქვენ და რომ ოცნება ესე იგი გაუდგა გარე ძალებს და იმართება ტყუილი ყველაფერი, ის გაუდგა იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებმაც უთხრეს, რომ დროა წადითო. ამერიკელებმა უთხრეს, ეხლა 10-12 წელი ხართ და წადითო. ასე უთხრეს შევარდნაძეს, ასე უთხრეს სააკაშვილს 10 წლის თავზე, ასე უთხრეს ამათაც. და მე რომ ჩემი აზრი როგორია, არც უნდა გჭირდებოდეს გარედან თქმა და თუ ქვეყანა გიყვარს, კანონიც უნდა მიიღო ქვეყანაში იმისი, რომ 10 წელი სრულიად საკმარისია, რომ იყო ხელისუფლებაში და აჩვენო რა შეგიძლია.